Sakul Mokmedo acțiis parglepșit, rebulis municipalitatea Chimtshoreb, șezgudulis șezadzleblo bepis mkone pireb, sačukrad etlebi gadaecat. Acțiis organizatori, arasamtaurobo organizația sazogadoebrivi asria. Vinstaih Maravinces etli gadmosa arasamtaurobos qelas minda madloba gitkhrat. Madlobis meti araperi ar metkmis. Აღნიშნული ორგანიზაცია მსგავს ტიპის აქციებს ფონდ სიცოცხლის ხეს თანამშრომლობით საქართველოს მასშტაბით უკვე მესამე თვეა ატარებს. საზოგადოებრივი აზრის წარმომადგენლებმა ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოთა წარმომადგენლებთან ერთად მუნიციპალიტეტში მცხოვრებ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს ეტლები პირადად სახლში მიუტანეს. დიდი მადლობა ამ და გადავხატ ორგანიზაციას რომ დღეს ჩემში გაახარეს. Ახალი დროს ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა ყველა არასამთავრობო ორგანიზაციებს, ტყიბულის გამგეობას, საკრებულოს, ყველას, ვინც მიიტანა გულთან ჩემი შვილის გაჭირება და დამეხმარა და ასეთი საჩუქარი გაგვეკეთ. ჩვენ გეგმავთ სხვა დონორების მოძიებასაც, თუ იქნება საშუალება, რა თქმა უნდა, უფრო ფართო მასშტაბიანს გავხდით მსგავსი ტიპის აქციებს. ამ აქციებში გვეხმარება ფონდი სიცოცხლის ხე, რომელთანაც აქტიური თანამშრომლობა გვაქვს, რომლის მეშვეობითაც ხდება ეტლების მოძიება და ჩვენ ფიქრობთ, რომ რაც მეტი ადამიანი შეძლებს, რაც მეტი ორგანიზაცია თუ ინდივიდუალური პირი, რომ დაეხმაროს მსგავსი ტიპის საჭიროების მქონე ადამიანებს, მით უკეთესი გახდება კონკრეტულად ამ ადამიანების ცხოვრება და ზოგადად ჩვენი ცხოვრებაც, რა თქმა უნდა. დღევანდელ დღეს მოვახდინეთ მხოლოდ ჯერჯერობით სამ ოჯახში დარიგება, იგივე სოფელ კურსებში, იგივე სოფელ ნაბოსლებში, იგივე ორპირში. და უთხრა მადლობა არასამთავრობო ორგანიზაციას, უშუალოდ მათი ჩართულობით. მათ შორის არიან ჩვენი ტყიბულიდან წარზარმელი ტყიბულელი წარმომადგენლები, ახალგაზრდა თაობა, რომლებმაც იაქტიურეს ყველაფერი ამ სიტუაციისთვის მათი ჩართულობით, ზოგადად არასამთავრობო ორგანიზაციის შემწეობით და ჩვენი მონდომებით კიდევ მოხდა ამ ეტლების მოზიდვა ჩვენს რაიონში. აქციის ფარგლებში ჩვენს მუნიციპალიტეტში ეტლი სულ 13 ადამიანს გადაეცა.